მსოფლიოში ეკოლოგიის პრობლემა ბოლო რამდენიმე ათეული წელია წინაპლანზე წამოიწია. იყო დრო, როდესაც ბრიტანეთში ცხენების მიერ დაბინძურებული გარემოს ფონზე ავტომობილი ეკოლოგიურ ტრანსპორტად ითვლებოდა, თუმცა ბუნებრივია სამყარო განვითარებისკენ მიისწრაფეს. დღესდღეობით მსოფლიოს ავტოინდუსტრიაში მეტად პოპულარული გახდა ავტომობილის ჰიბრიდული და ელექტროსისტემა, რომელიც ცნობილია როგორც ეკომანქანა. ჰიბრიდული სისტემის ავტომობილები საქართველოში სულ უფრო პოპულარული ხდება. ბაზარზე გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე, ტეგეტა ჰიბრიდული ავტომობილების სერვისის ახალ მიმართულებას წარმოგიდგა. ჩვენ კარგად შევისწავლეთ ჰიბრიდული ავტომობილის სისტემა, მისი პრობლემები, სუსტი წერტილები და დავუნერგეთ კონკრეტულად ამ მიმართულებაზე ორიენტირებული სერვისი. ამისთვის გამოყავით ცალკეუბანი, მოიწვიოთ მაღალკვალიფიციური პერსონალი, რომლებიც სერვისის შესრულებისას იყენებენ შესაბამის ბრენდების სისტემაზე მორგებულ სადიაგნოსტიკო და სპეციალიზებულ ინსტრუმენტებს. ამ საშუალებების გამოყენებით მაღალი სიზუსტით ვაკვირდებით ჰიბრიდის სისტემის მუშაობას ნებისმიერ რეჟიმში და სიღრმისეულად ვიკვლევთ სისტემაში დაფიქსირებული დარღვევის თითოეულ კერას. აღნიშნულ უბანზე ხორციელდება შემდეგი სპეციალიზებული სერვისები: ცენტრალური სისტემის ელექტროდიაგნოსტირება, სექციური აკუმულატორის მოხსნა და ყენება, სექციური აკუმულატორის გაგრილების ვენტილატორის, ეგრეთ წოდებული ქულერის გაწმენდა. ასევე შეგვიძლია აღვადგინოთ მაღალი ძაბვის აკუმულატორის თითოეული სექცია და მისი სრულყოფილად გამოყენებისთვის გავწმინოთ ეგრეთ წოდებული კლემები. საფუძვლიანად დიაგნოსტიკის ჩატარება შეუძლებელია, თუ არ გავსინჯავთ ავტომობილს სვლის რეჟიმში. თუ მოვინდომებთ კონკრეტული ავტომობილის სრულ დიაგნოსტიკას, აუცილებლად დაგვჭირდება ტესტ დრაივი, რადგან პარამეტრები მუდმივად ცვლადია. ამიტომ ჩვენთან დიაგნოსტიკის პროცესისთვის ტესტ დრაივი აპრობირებული მეთოდია. რადგან ავტომობილს აღენიშნებოდა მომატებული წვა და ელექტრონულ სისტემაში დაზიანება არ ფიქსირდებოდა, ტესტ დრაივის დახმარებით ჩვენ ნახეთ ხარვეზები ჰიბრიდის ელემენტების კონკრეტულ წვლილებში, რის შეკეთებითაც ჩვენ მივიღებთ სრულყოფილ შედეგს. თქვენ უკვე იცით ჩვენი ახალი სერვისის, ჰიბრიდულ სისტემაზე მომუშავე ავტომობილების უმსახურების შესახებ. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგვეულოთ ყოველ პარასკევს.